მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ 18 საათი 3 წუთი სრულიად საქართველოში და ძალიან საინტერესო ჩართვა ჩვენს გადაცემაში, ესე იგი პირდაპირ ჩართვა მოსკოვთან, სადაც იმყოფება ყველასთვის საყვარელი უმშვენიერესი და უნიჭიერესი ლოლა წერეთელი, რომელსაც მივესალმები დიდი სიყვარულით და ჩართვა ამერიკაში. ჩვენი გოგიტა გოგიძე, ორი უნიჭიერესი მომღერალი გვერდება პირდაპირ ეთერში და ძალიან მოკლედ როგორც აღვნიშნე, ესეთი ორიგინალური დუეტის პრემიერა შედგება და სწორედ აი ამ სიმღერით დასრულდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა. მოგესალმებით, მეგობრებო. პირდაპირ ეთერში ვართ უკვე. მოგესალმებით, აკო, მოგესალმებით. თქვენი ხმა კარგად ისმის, რაც მთავარია. გოგიტა, hello. მოგესალმებით, მოგესალმებით. როგორ ხარ? მეც ვართ. კარგია ამერიკაში, გოგიტა. არის მის კარგად. კარგია თქო ამერიკაში? კარგია, ძალიან კარგია. აჟი იმასე კარგია, ვიდრე შეიძლება წარმოიდგინო. რამდენი წელია რაც უკვე ამერიკაში ხარ და აპირებ თუ არა საქართველოს ჩამოსვას? ნუ დროებით მაინც, სუ თუ არა. 4 წელი გახდება ახლა უკვე დეკემბერში რაც ამერიკაში ვარ და ჯერჯერობით არ ამაქვს გეგმებში, რომ სხვა რაღაცებია მოსაგვარებელია. შემდეგში რა თქმა უნდა, დიდი პროექტებით დაგიბრუნდებით. დიდი პროექტებით, საინტერესო პროექტებით დაუბრუნდები საქართველოს, შენს გულშემატკივრებს გაახარებ და ასე შემდეგ. გასაგებია. თუმცა ამერიკაში საკმაოდ საინტერესო პროექტებით გამოირჩევი. თვალყურს ვადევნებ ხოლმე Facebook-ზე შენ საინტერესო პროექტებს, სადაც უამრავი ადამიანი იღებს მონაწილეობას. და მაგაზე მოგიყვები თუ შეიძლება ორი სიტყვით გეკითხები? კი, შეიძლება, როგორ არა, პირკს საინტერესოც არის. ეს პროექტი არის არაპროფესიონალების, ანუ ადამიანების, ვისაც უყვარს სიმღერა, ვისაც ვინც შეიძლება ბავშვობაში მღეროდა და მერე ვეღარ იმღერა, ვერ შედგა ძალიან დიდი სურვილი ქონდა სცენაზე გამოსვლის და რაღაც ეს აქვს გუში ხინჯად. და ამერიკა ხო ოცნებების დასრულების ქვეყანა და ამიტომ მივეცით საშუალება ამ ადამიანებს რომ ოცნება ესრულებინათ სცენაზე დამდგარიყო, ყველანაირად მიხმარებით, ვაკეთებთ მერე ფოტოსესიები, კლიპები და ახლა ჩვენი Facebook გვერდი გვაქვს, YouTube გვერდი გვაქვს და დავის მთელი სილამაზეებია ადამიანები ხარობენ და ერთმანეთს ეფერებიან, საქართველოში თავის ახლობლებს დაფესავებს, უწნიან აქედან თავის შემოქმედებს, ზავნილებს რაღაც მისამი სახით. და ასე შემდეგ და რაც ეხლა მიმდინარე თემა მაქვს, ეს ხუთი სეზონი გავაკეთე ამ იმღერე რამესი. მეექვსე სეზონი ალბათ გაზაფხულზე იქნება, მაგრამ შუაში არის ჩემი საიუბილეო საღამო, რომელიც ჩარშან ვერ შედგა. და როდის გამართება შენი საიუბილეო საღამო? ალბათ სახსენებელი COVID-ის გამო. ვერ შედგა, იმიტომ რომ მასშტაბი დიდი იქნება, სადღაც ყველაზე დიდი დარბაზი აქ არის 250 ადამიანი ეტევა და იმ დარბაზში გაკეთება 5 ნოემბერს გაკეთება. 5 ნოემბერს. დრო გვაქვს, ესე იგი მანამდე რომ ჩამოვიდეთ და დავესწროთ. აუცილებლად, რომ ჩამოვიდეთ, ყველანი და უნდა დაგეთ სადაც გოგიტა გოგიძია საინტერესო პროექტებით. ეს რა არის? ერთი თარიღი არის ადამიანის ცხოვრებაში, მე ვფიქრობ, ყველაზე მაგარი და ყველაზე საინტერესო. 50 წელი ეს არის, აი უკვე არც იქით აღარ, უკვე იქიდან ამოხვედი და ვიხარ იქით, გაიგეთ? რაღაც რეზუმე უნდა გაკეთდეს, რომ რა გავაკეთეს, ნახევარი საუკუნე რომ გავლიე, რა გაკეთდა? ღირს კიდე გაგრძელება, არა ღირს, იქნებ არც აღარ ღირსი რომ გააგრძელო და ანუ შევაჯამოთ ეს ყველაფერი 5 ნოემბერს, ესე იგი. კი ბატონო, თუ ჩამოსვლა ვერ მოახერხეთ, მაშინ ლაივი მაინც გვაჩუქე შენი იუბილედან. აუცილებლად იქნება ლაივები, დაუცემად იქნება, შეიძლება პირდაპირ ისიც გავაკეთოთ თავიდან ბოლომდე. ნახო, ტექნიკურად როგორც მოხერხდება, თოთა დროში ვართ აცდენილები, ეგ შეგვიშლის რა სხვა ყველა ვარიანტი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ტექნიკური მხარეს მოგვარდება და აუცილებლად იქნება, იმიტომ რომ მე ჩემი სურვილი რომ აქ მოღვაწე ყველა პროფესიონალი მუსიკოსი, ჩავრთო ამ პროექტში, ჩემთან ერთად დუეტები უნდა გაკეთდეს, ზოგი ყველას აქვს სურვილი რომ მონაწილეობა მიიღოს საოპერო მომღერებიდან დაწყებული, საესტრადოდან დამთავრებული და
ძალიან საინტერესო საინტერესო გეგმები ქონია. ლოლაჩკა, ეხლა გითხარი და შენ იყავი საქართველოში, მე წახვედი ეხლა მოსკოვში და როგორც ვიცი 23-24 ამერიკაში იქნები. ხო და ამ ყველაფერზე ვისაუბროთ ჩვენ და შენს პირად ცხოვრებაზეც მინდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ მე როგორც გავიგე, შენ რაღაცნაირად შეყვარებული ხარ და პლუს დაოჯახებასაც აპირებ. არ მითხრა მე ეთერს მიღმა რომ რატომ კითხე პირდაპირ ეთერშიო. Ну კითხე უკვე. საიდან? გოგო, ჯერ მითხარი საიდან დაიწყო მოყოლა? საიდანაც გინდა? Ну წამოვიდი მოსკოვში, იცით ალბათ ყველა. მე როგორც ვიცი, ესე იგი შენ ქობულეთში იყავი, საქართველოში იყავი ამ ზაფხულის განმავლობაში? საქართველოში ვიყავი, კი, ქობულეთში ვიყავი 2 თვე. ვისვენებდი, მუშაობდი, ყველაფერი ერთად იყო. მოვეფერე ყველა საქართველოში, ვინც არიან. ძალიან მომენადრეს, მომენადრენ ძალიან. რა ვიცი, ძალიან სხვათა შორის ძალიან ფხიარული ზაფხული იყო ამ წელს. ძალიან ბევრი ადამიანი იყო ჩამოსული ქობულეთისკენ. რა ვიცი, ძალიან კაი ზაფხული იყო ნამდვილად. კარგი, ეხლა შენს დაოჯახებას რაც შეეხება, ეგ ყველაზე მეტად გვაინტერესებს, დაინტერესებს მსმენელს. გაინტერესებს უფრო ჩემი პირადული. აბა, ვოკალური მონაცემები გავიგეთ უკვე ლოლა. გენაცვალე. ტაკუნა, რა ვიცი, აი, გზები მე მგონი გაიხსნა უკვე და ალბათ უკვე წამოვალ უკვე საფრანგეთში. აი, ეხლა უნდა წამოვიდე აი, ეხლა 23 სექტემბერს მაკფრენა ნიუ-იორკში გოგიდასთან. ხო და რა ხდება ეხლა 23-ში, ანუ ნიუ-იორკში რა ხდება? რატომ მიდიხარ ეს ორი დღე? ნიუ-იორკში არის იქ ხვარგელოდება საქმრო. არა, საქმრო მელოდება საფრანგეთში, რაღაცებს რო აგო საქმრო. მეგობარია, მეგობარი. ლოლა ფერგარელოდებია. გენაცვალე გოგი. ხო და არის საღამოები იქნება ნიუ-იორკში, ჩემ მეგობრებთან რესტორანში. მეპატრონეები არიან აკო და ანდრო, ძალიან კარგი ბიჭები არიან ზიასთან ერთად. ანუ 23-ში გამართება ნიუ-იორკში, ხო? შენი კონცერტი. არ მე მგონი 24, 25, 26. ეხლა არ მახსოვს მე რიცხვები, მაგრამ სექტემბერშია და ოქტომბერშიც არის. 3 დღე სექტემბერში და 3 დღე ოქტომბერში. ხო და მე იმედი მაქვს რომ გოგიტაც იმღერებს ჩვენი სიმღერას. კიდევ ვიმღერეთ ერთად. სვათაშორის აი აქამდე ივნისის თვეში რო ვიყავი ჩამოსული. ივნისი იყო, არა? გოგიტა. თუ მაისი, აღარ მახსოვს. ივნისი. ეხლა იცი ამაინტერესებს, ანუ ამერიკაში ჩაიწერა ეს სიმღერა, როგორ დაიწყო თქვენი მომღერლობა, მომღერლობა კი არა და მეგობრობა, თანამშრომლობა და სად ჩაიწერა? სად ჩაიწერა? ანუ ამერიკაში ჩაიწერა, ხო, როგორც მივხვდი, იმიტომ რომ ლოლას ხშირად უწევს ხოლმე ამერიკაში ჩასვლა. მე რეალურად გოგიტ. მეგობრობას რაც შეეხება, ეს იყო პეტერბურგში. აბა. პირველად რა გათხოვდა ლოლა? აბა გოგიტა. ალბათ 26 27 წელი ალბათ სადღაც ესე იქნება, იმიტომ რომ მე მახსოვს რომ აი გაჩერებული რო იყო, საერთოდ დრო რო იყო გაჩერებული, მაშინ 2 თუ 3 რესტორანი მუშაობდა, ერთი სადაც მე მღეროდი და მეორე სადაც ლოლა იყო. და მე გოგი. და მე საღამოს მე რომ მორჩებოდი, საღამოს მე ლოლა იწებდა ღამე და იქიდან წამოვიდოდით, რომ ჩვენც გართობა ხო გიდოდით და მივიდოდით ლოლასთან. ეს ორი 2 თუ 3 რესტორანი მუშაობდა იმ პერიოდში, ხეივანი, უშპა, იქ გამის კლუბი და რაღაც ეს თვითონ ჩამოსათვლელი. აი იქიდან ჩვენ მუშაობდით, კი. იქიდან მოდის ჩვენი მეგობრობა და ლოლა ყოველთვის მომწონდა და მიყვარდა თავისი აი შრომის აი ეს უყვარს ლოლას თავისი პროფესია. ლოლა უბრალოდ მომღერალი კი არა, ლოლას უყვარს რასაც აკეთებს და ეს იგრძნობა, ყოველთვის იგრძნობოდა და ძალიან მაგრად შრომობდა, აი მაგრად, არ ვიცი მე, აი რა ვიცი, რა შევადარო. გენაცვალე. გეთანხმები, კი. ბუდოზერივით იდგა და აი ღამე, დღე ღამე შრომობდა და მოდის და აი თომაც არის ეს ხალხი. და თქვენი ერთობლივი სიმღერის იდეა ვისე კუთვნის და ალბათ ამერიკაში დაიბადა, ხო, იდეა ის, რომ რაღაცა ერთობლივი ჩაგეწერათ. მე გეტყვი მაგად, როგორც კი გავიგერო ლოლა ამერიკაში უნდა ჩამოსულიყო, ახლა მაშინვე მომივიდა აზრი, რომ მეთქი არ გაუშვა ხელი და ეს მომენტი მეთქი, იმიტომ რომ
ძალიან დიდი ხანია მინდოდა, მაგრამ ტექნიკურად ხო ისე აქ ჩაწერო ვოკალი, მე იქ ჩაწერო სერიალში. ხო, რაღაცა ონლაინ. ხო, რაღაცა ცოტა ისე და რომ გავიგერო, ჩამოდიოდა უკვე, ვეცი, ხო ისე ხო მე უცებიცე, როცა საჭიროა და რა. სარი. გენაცავე. თავი ფიცერება ყველაფერი, უცებ ჩავარაგრაკეთ. დაბა. მოსკოველმა მეგობარმა პატარა კორექტივა საერთაშორისო რომ გამხდარიყო ტექსტი მე ცოტა ქართულად ჰქონდა გაკეთებული და ჩვენი ეკა ხო ჩვენმა ეკა თარგამაძემ გაგვიკეთა პატარა კორექტივა რომ მოვიკითხოთ ეკა ყველა ერისთვის ყოფილიყო მისაღები გასაგები და მუსიკის ავტორი ვინ არის ანუ ესე იგი უნიჭერეს ეკა თარგამაძეს ეკუთვნის ლექსი და მუსიკავის ეკუთვნის არანჟირება არა მეგეთქვი როგორ არის მელოდია და ტექსტი ჩემია ეკამ გააკეთა კორექტირება ტექსისა უბრალოდ ამოიღო სანთელი ხატი და ეს დი რაღაცა რომ ებრაელებისთვის და ყველა შეთათ რომ მისაღები ყოფილიყო ყველა ეროვნებისთვის ხო ყველა ეროვნებისთვის ყოფილიყო ანუ ეს საერთაშორისო ის მისცა რა ფორმა მისცა მელოდია და ტექსტი ჩემია არანჟირება კასიევის და სად ჩაიწერა ნიუ-იორკში შენთან სტუდიაში. ანუ გოგიტა გოგიძის სტუდიაში ხო როგორც მივხვდი. ანუ შენ ხო გაქვს შენი ხო ჩავწერი სტუდია. გასაგებია. და დღეს ესე იგი ჩვენ გავაჟღერებთ სიმღერას ახალწოდებით როცა გული ბედნიერია. გული ბედნიერია. ძალიან ბევრი კარგი სიტყვები იყო, მაგრამ ყველა გრძელი იყო და ვერაფერი ვერ შევიდი. მანდ არის უმეგობროდ ეს ხორება არაფერია და ყველაზე მოკლე გამოდგა როცა გული ბედნიერია. ჯერ ვიფიქრეთ, ცოტა ვილაპარაკეთ, ვიფიქრეთ რომ ლოლიტა და გოგიტა ან გოგიტა და ლოლიტა. მაგრამ როცა გული ბედნიერია, მე მგონი ეს არის ძალიან ლამაზი დასახელება. ეგ არის ყველაზე მთავარი, როცა გული ბედნიერია. მე ყველაფერი გიხარია, ყველაფერი კარგად არის და გულს უხარია ცხოვრება თავისთავად, როცა გული ბედნიერია. კარგად არის და გოგიტას კარგად. გოგიტაც და ლოლაც ორივე კარგად არიან, კი ბატონო. ესე იგი, ლოლას უახლოეს გეგმებში შედის ის, რომ 23-დან რამოდენიმე დღე იქნება ამერიკაში, სადაც კონცერტები გამართება. გოგიტა გოგიძე 5 ნოემბრისთვის ემზადება საიუბილეო შემოქმედებით საღამო გამართება მეგობრებთან ერთად, ხომ ასია, სადაც შესრულდება მეგობრებთან დუეტები. მასშტაბური საღამო. გასაგებია და გოგიტა მერწყულებისთვის როგორი წელია? მერწყულებმა გენაცვალეთ წელს კონდათ მაგარი წელი იუპიტერი იყო მერწყულში და ახლა ოქტომბერში გამოვა ის იუპიტერი და მოასწარი ვაიმე რა სამბობ ოქტომბრამდე დამჭადრო სასწრაფოდ საერთოში წავიდა დაკეტილია გოგიტა დაკეტილია მაგრამ რიგში ვდგავარ მოკლედ მე მინდა ბატონო ცოდნოდა რომ იუპიტერი იყო მერწყულში და წელს უნდა გამოგეყენებინა მაქსიმალურად წლევანდელი წელი ეხლა უკვე თევზებში გადავა და თევზები გაიხარებენ არ ვიცი ზუსტად ეხლა ოქტომბრის ბოლოს ნოემბერში ნუ არა ეხლა უკვე გადადის თევზებში და ერთი წელი თევზების წელი იქნება გამარჯვების და წარმატებების თევზებს დაუძმაკაცდები ლომების წელი როდის იქნება ერთი მითხარი გოგიტა ლომების წელი სულ არის ლოლა ლომები და მორიელების გრიალები. აბა, მაშინ მე და შენ მაგრები ვართ, რა გინდა? მაგრები ხართ, მაგრები და ეხლა ესე იგი ოქტომბრიდან უკვე თევზების ეპოქა მოდის, ხო? როგორც მე მივხვდი. აა, კარგით, კიდევ რამეს ხომ არ დავამატებდით საომავლო სიახლეებში, რაც შეგვიძლია ვთქვათ და რეგულაცია. მე დავამატებდი იმას, რომ ყველა სოფლიოში ვინც არსებობს, ვინც ცხოვრობს პატარა ბავშვებიდან დაწყებული ჩვენამდე და ჩვენზე ვინც არიან უფროსები, ყველა იყოს ჯამთელი. გეთახლები, კი ყველას ძალიან გვჭირდება დღეს ჯამთელობა. მედი, აი ღმერთს არაფერს აღარ ავთქო, აი მარტო მაგას, რომ ჩვენ ვიყოთ ჯამთელები და ბედნიერები. და ყველაფერი, აი ის ყველაფერი, გინდა ფული, გინდა ყველაფერი, რაც არის ამ ქვეყანაზე, თვითონ თავარია კონდეს ადამიანს სურვილი გაახაროს თავისი ცხოვრება და გაშემო ყოფები. კი ბატონო. კი. გეთახლებით. არის გოგიტა კი. მე გავაგზავნებ ახლა ლოლამ კარგად თქვა. თავარია ვიყო ჯამთელები და ბედნიერები. აი ჯამთელები და ბედნიერები რო ვიქნებით, შემდეგ სურვილი თუ გაგვიჭდება იმისა რომ აი ძალიან ბევრი ქართველი გაფართულები ვიცავართ აქეთ იქით და რაღაცა პატარა ტექნიკური თუ რაღაცა ფინანსური ბერკეტი გაგვიჭდება იმისა მაქსიმალურად ვეცადოთ
ჩვენი ნიჭიერი ახალგაზრდების ფართო ასპარეზზე წარმოჩენისათვის. აი ამ მიმართულებით მუშაობთ ძალიან მაგრად მე და ჩემი მეგობრები გვაქვს კულტურისა და განათლების ფონდი, რომელიც ეხლა აი ველოდებით კოვიდის გასვლას ძალიან მაგრად დაიქოქება, იქნება პროექტები, საოპერო სიმღერის საერთაშორისო ფესტივალი უნდა გაკეთდეს აქ ამერიკაში და აუცილებლად საბავშვო ფესტივალი საქართველოში, სადაც გამარჯვებული ბავშვიც დაფინანსდება და ჩამოვიყვანთ და გალა კონცერტში მონაწილეობის მისაღებად. ეს მიიღებს უკვე პერიოდულ ხასიათს, ყოველ წელს ჩატარდება. გურჯაანში ტარდებოდა ხოლმე ადრე თამარიანი არის ესეთი ამ შილობილი ფონდი, მაგრამ ეხლა უკვე ცოტა მასშტაბები გაიზრდება, როგორც კი საშალება მომიცემა საქართველოში. ხეხი დავარდა საქართველოში, მაშინვე დაიქოქება ეს საქმე და ძალიან კარგი პროექტები მიიღებს ანუ. როგორც ყოველთვის გამოირჩევი საინტერესო პროექტებით, გოგიტა და მე მინდა ბევრი წარმატებები გისურო. რომლითაც გაახარებთ. აქვე კიდე მაგარ რაღაცას გეტყვით. ეხლა სულ ახლა ჩამოვაყალიბეთ ვეტერანთა დახმარების ფონდი. აქაც ჩართული ვარ მონაწილეობ, ერთ-ერთი აღმასრულებელი დირექტორი ვარ ამ ფონდის და საერთოდ აქ ლეგიონი გვაქვს ჩამოყალიბებული ქართველებს, სამხედრო სწავლებებში მონაწილეობას ვიღებთ, მეც ძალიან ბევრჯერ ყოფილი ვარ. ეხლა გავაკეთეთ ვეტერანთა დახმარების ფონდი და გვინდა რომ ვეტერანის შვილებს ან დაუშვათ ოჯახების წარმომადგენლებს ჯერჯერობით შეხვდულებთ, მე ალბათ ყველას, ვისაც სამხედრო განათლების მიღება ამერიკაში ენდომება, აი მაგ კუთხითაც გზა გაუხსნათ პირდაპირ ხიდი იყოს აქაურ სასწავლებლებთან და მოუძებნოთ სპონსორები რაღაცა ნუ თუ 100%-ით არ არის, რაღაცა დოზით რომ დაასპონსორონ აქაური ცხოვრება და უცხო აქ სამხედრო განათლება მიიღო, რაც შეიძლება მეტი ქართველი ყავდეს ამერიკული სამხედრო განათლები. ერთი მიმართულება ესა გვაქვს. მეორე მიმართულება რომ კულტურა, განათლება, რომ ეს ბავშვები რო ანგრევენ საქართველოსი ყველაფერსა პატრონი რო არაკავს კაცო თხელი აქაურ სტრუქტურებთან დავაკავშიროთ, რომ წამოვიდნენ და განათლება და სწავლა მოხდეს ამერიკაში. აქ სულ სხვა სიტუაცია, აქ გავლილი ბავშვი აქაური განათლებით, აქაური წესრიგით, აქაური ხო ხედავთ, რომელი ქვეყანა ყავის, ეს უნდა გაიარონ და მიხვდნენ, თორე სხვანაირად არაფერ არ გამოვა. მარტო საქართველოსი ჩაკეტილები რო ვართ, ტრიალებთ ერთ წრეზე. ერთ წრეზე, კი ბატონო, გეთახმებით. არაფერი წინ არ მიდის. აი რაღაცაა, უნდა გავიშალოთ, გავიშალოთ, გავიგოთ. ვისწავლოთ, მე დავბრუნდეთ და ავაყვავოთ და ავაშენოთ ჩვენი ქვეყანა. თავარია დაშლა შევძლოთ და გასვლა. ლოლა, შენს გეგმებს რა შეეხება ორი ოდე სიტყვით. გოგიტას ძალიან საინტერესო გეგმები აქვს და მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვო და კარგია რომ გარდა იმისა რომ საკუთარ წარმატებაზე ზრუნავ, ასევე ზრუნავ სხვებზე და ახალ თაობაზე ზრუნავ და ეს ყველაფერი მოისაზრება შენს პერსპექტიულ გეგმებში. ლოლა. ო ორი ოდე სიტყვით კიდევ რაიმეს დამატება ხომ არ გვინდა და დაგემშვიდობებით გავაჟღეროთ თქვენი დუეტი. დამატება იქნება ის, რომ სულ ვემზადები და წერ ახალ სიმღერებს. ნუ ჯერჯერობით მე ისეთი გრანდიოზული რაღაცის გაკეთება ჯერჯერობით არ გამომდის, იმიტომ რომ იმისთვის რომ მოსკოვში რაღაცა გააკეთო და чтобы быть как-то таким активным, უნდა კონდეს საბუთები და ყველაფერი და სვათაშორის ვაკეთებ. ეს საბუთებიც მალე გექნება, მე როგორც ვიცი, ყველანაირი საბუთის მოგვარებას რომ აპირებ და გეგმა ვეგეც ვიცი. ვაკეთებ ყველაფერს, საბუთებსაც ვაკეთებ. რა ვიცი, ნუ იმედი მაქვს რომ რაღაცა და შემდეგ უკვე შეძლებ, ესე იგი აქტიურა იაქტიურო თავისთავად ჩვენ სფეროში. ვაქტიურობ როგორ არ აგერ ბენდი არის ჩემთან აქ, ბენდთან ერთად მუშაობ. ძალიან კარგი მუსიკოსები არიან, ჭკვიანები, რა ვიცი, რაღაც გასტროლებიც გვაქვს. ნიუ-იორკიდან რო ჩამოვალ, მე ანაპაში უნდა წავიდეთ, ანაპაში. ესე იგი ჯერჯერობით ლოლაც არაპირებს საქართველოს დაბრუნებას, ხო? ანუ არა, ვაპირებ, რატო არ ვაპირებ? ჩემი საქართველო არის ჩემი დედა. არა, უახლოეს პერიოდს გულისხმობ მე, თორე ზოგადად რა დაბრუნდები კი? პიროჩი, აა, დეკემბერში ჩამოვდივარ. 5 დეკემბერსო, სულ რაღაც რამოდენიმე დღით. 5 დეკემბერს სვათაშორის, კი ბატონო. 5 ნოემბერი, 5 დეკემბერი. გასაგებია. გასაგებია ყველაფერი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე ფიქრობ ძალიან გავახარეთ აი ამ სატელეფონო ჩართვით ჩვენი რადიო მსმენელები, ყველა ის ადამიანი ვინც ახლა უსმენს ჩვენს ტალღას, ვინც გიყურებს. ერთი რაღაცა მინდა გიქრა, თაკო, თაკო. ბატონო. დიდი მადლობა უნდა გითხრათ თქვენ რადიო არ დაიდარდოს. გიორგის უნდა უთხრა დიდი მადლობა, შენ თაკო ძალიან მიყვარს, მიყვარხარ თაკონა.
რა ვიცი, სულ სულ გიყურებ, სულ გისმენ ეთერში რო ხარ. ძალიან მე ვთვლი რომ ყველაზე კარგი წამყვანი საქართველოში არის თაკო, იმიტომ რომ თაკო იცის თავის. გამწითლდი. დიდი მადლობელი ვარ რადიო არდა. მეც ასევე ძალიან მიყვარხარ. ძალიან მიყვარხარ. მე სიმღერები დავწეროთ ჩვენ, ჩავწეროთ, მე აუცილებლად პრემიერა იყოს. Именно радио Аргайдардосе. Именно. Хода, майнц არ გითხარი, როდის ხდება შენი გაბედნიერება და დაოჯახება. გაბედნიერება არ ვიცი როდის იქნება, მაგრამ დეკემბერს მეორე დეკემბერში თბილისის მერე მე მგონი ვაპირებ ბორდოში წასვლას. ხო, კარგია. მეც გეტყვით. კი ბატონო. მეც გეტყვით რაღაცას ხო? კი, როგორ არა? ხო, გოგი. მე უკვე რაც არდაიდადოსთან თანამშრომლობ. თითქმის შექმნის დღიდან ესეთი ტრადიცია ჩამოვაყალიბე ლოლა რომ ჩემ დაბადების დღეს ხოლმე ვაკეთებ ყოველთვის პრემიერას. კი ბატონო და ყოველთვის ჩემთან იყავი ხოლმე, ყოველთვის ასე უწევდა ყოველ შემთხვევაში. და სხვათაშორის ისეთი ფერბედნიერია ხოლმე, რომელი სიმღერას დავაპრემიერე მილიონს არ წავს. გენა. ეხლა უკვე უწევს არ წახვიდე 3 და ვიცი. ხო და 10 ნოემბერს ათნოებს აუცილებლად იქნება, უკვე არ წახვიდი აღარ იქნება, იმიტომ რომ ხალხი შეწუხდა გამდენი წასვლით და უკვე ვაბრუნებ, სიყვარული დაბრუნდება, ჩაეხუტება და იქნებიან ერთად ბედნიერად. გენაცვალე. დიდი მადლობა. აი ჩვენი ახალი სიმღერები თუნდა დაგხვდეთ. აბა რა, აუცილებლად. დიდი მადლობა. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, ბევრ საინტერესო პროექტს და გელით არ დაიდარდოში. Ну.